Ark, მოდი ახლა ერთი ზღაპარიც მოყვეთ და თუ გინდა ამითი დავასრულოთ, თორედ დიდი ხანი გაგვიგრძელდა, არა? Კაი, ერთი ზღაპარიც მოყვეთ მაშინ და მერე დავასრულოთ. Აი, აქ რაღაცები დავხატე თქვენთვის. Ეს ცოტა ვრცელი თემაა და ამიტომ მე მინდა რომ ცოტა შევამოკლო. Ესე ცხოველთაშორის სიხარბეს უკავშირდება და მე მინდა თქვენი აზრი გავიგო ერთი რას ფიგროთ ამ ზღაპრის პერსონაჟებზე, რატო დაისაჯნენ საბოლოოდ. Იყო ერთი გაჭირებული ოჯახი. Და ამ გაჭირებული ოჯახის მამაკაც ოჯახის უფროს, რომელსაც ევალება რომ ოჯახზე იზრუნოს, წავიდა ტყეში კენკრის მოსაკრეფად, რომ ამას მაინც მიუტანოს ჩემ ოჯახის წევრებს. Იქ რომ მიდიოდა, შემოხვდა ერთი მოხუცი კაცი. Და მან უთხრა, რომ აიო შვილო, აი ეს ქისაო, ქისა მისცა. Პატარა ისე, ტომარა რაღაც პატარა. ქისა მისცა და უთხრა, აი შვილო, წადიო და რო ეტყვიო, რომ ქისაო გაიხსენიო, ისიცო, დაგიჯერებსო, გაიხსნებაო და პურმალილი გაჩდებაო, ანუ სუფრა რაღაცა რა, პროდუქტები. Და თქვენს დაპურდებითო. Მადლობელი კაცი წავიდა გამოართვეს და წავიდა სახლში და უთხრა რომ აბა ქისაო გაიხსენიო და ქისაც გაიხსნა და ამოლაგდა ეს ნუგბარი საჭმელები და მთელი ოჯახი დაპურდა. ასე გადიოდა დრო. ერთხელაც მე ამ კაცმა ამ გაჭირებულ კაცთან ერთი რამე უნდა ხაზი გაუსადგილა. ამ გაჭირებულ კაცს ყავდა მდიდარი ძმა. ახლა როგორი შეუსაბამობაა რა? Ორი ძმა როა და ერთი რო სულ ზღაფავს შიმშილი და მეორე მდიდარია. ეგ ძმობაა თქვენი აზრით? არ არის? ორივე ერთნაირად უნდა იყოს. ხო. აი როგორ უნდა იყოს, იცი, წარმოედგინეთ აი ასეთი რაღაც, აი ჭურჭელი რო წარმოედგინოთ, ახლა ესე რო წარმოედგინოთ ორი ჭურჭელი. აი ორი ჭურჭელი და ოღონ ეს ჭურჭლები ერთმანეთთან ესე გადაბმულები უნდა იყოს. Кай როგორ ფიქრობთ? Цгали რო ჩაასხათ, აქ ესე ცოტა იქნება და აქ პირამდე იქნება? Აბა, ერთნაირად იქნება. Ხო და ძმების შემთხვევაშიც უნდა იყოს ამისი მცდელობა. ბოლომდე შეიძლება არ გამოვიდეს, მაგრამ ნუ ერთი რო სულ ზღაფავს შიმშილი და მეორე რომ მდიდარია, ცოტა შეუსაბამობაა და ამ ოჯახში ესეთი რაღაცა მოხდა. და ამ ძმამ მოიწვია, ნახე, ეს არის ის გაჭირებული ძმა და დაუძახა თავის ძმას, რომ ბოდიო ჩვენთან პური შევჭამოთ, ესეთი სიხარული გვაქვს, ესეთი ქისა მაქვს და რა ქნა ამ ძმამ, იცი? მოუნდა თავისი ძმის ეს ქისა. მოუნდა ახლა, იტყობა, ხარბი კაცი იყო, იმიტომაც იყო ესეთი მდიდარი და მოუნდა რომ მომყიდეო რა შენი ქისაო. მომყიდე შენი ქისაო და მოკლედ ბევრი ეხვეწა და ახლა ცოლიც შეუჩნდა. ვიდეო მიხიდეო ცოლი ეუბნება და ამ კაცმაც რა ქნას ეხა და ადგა და მიყიდა ეს ქისა. იქ წერია რომ ას მანეთად მიყიდაო, მანეთი თქვენ არის რა არის, ას ლარად მიყიდა. ოღონდ მანეთი და ლარი ძალიან განსხვავდებოდა ერთმანეთისგან თავისი ძალით, ესე იგი. ხო და მიიყიდა და წავიდა ეს კაცი სახლში ეს ძმა და ამას დარჩათ ეს 100 მანეთი და დაეხარჯათ ეხა ეს 100 მანეთი, განა რამდენი ხანი აყოფოდათ, იმ ზღაპარში წერია რომ ერთი წელი ეყოთ და დაეხარჯათ ეხა და დარჩნენ ისევ მშიურები. Რა ექნა ეხა ამ კაცს? წავიდა ისევ ტყეში, დაიწყო ისევ ამ კენკრის კრეფა, როცა ოჯახი ამითი მაინც გამოუკვებო, მოვიდა ისევ ის მოხუცი კაცი. Რაო შვილო, რა გინდა ვაქო? რა უყავი ის ქისაო, მე რომ მოგეციო და აი ესე და ესე გავაკეთეო და ჩემ ძმას მივყიდე. კარგიო და ადგა და მეორე ქისა მისცა. წაიღეო, ეს უკეთესია. წამოიღო ეს ქისა და უთხრა რომ აბაო ქისაო გაიხსენიო და ქისა გაიხსნა და ამოხდნენ ჯუჯები კომბლებით ხელში და მაგრამ მიბერტყეს ეს შენი გაჭირებული კაცი. კეთილი? ო, კეთილი. მერე კარგი და მერე ისევ შეიკრა, ჩავიდნენ ეს ჯუჯები და წაიღო სახლში და
ეხლა ცოლს ეუბნება. ეს ზღაპარია, ნამდვილი ამბავი ხო არ არის. ცოლს ეუბნება, რომ აიო რა მაგარი ქისა მოვიტანეო და მიდი ბაბა ქალო გააწყო ერთის უფრაო და უღონ თვითონ გავიდა ოთახიდან. იცის იგრას დატრიანდება და ცოლი კიდე უნდა დაიბეგოს იმის გამო და გახსნა ამ ცოლმაც ქისა და ამოხდნენ ესენი და ესეც კარგად დაამჟავეს მოკლედ. ხო და მერე ამ ღარიბმა კაცმა წაიღო ეს ქისა და თავი ძმას ეუბნება რომ აიო რა მაგარი ქისა მოიტანეო ეს უკეთესია რამდენ სტუმარსაც გინდა და დაპატიჟებო და ყველას გაუმასპინძდებაო და იმ ძმას ახლა ისიც მოუნდა რომ მოდიო გამიცვალეო და ფულსაც დაგიმატებო და კიო გაიო გაგიცლიო და გაუცვალა წამოვიდა ეს და იმანაც დაპატიჟა თავისი მეგობრები ხალხო მოდითო ესეთი სიხარული მოკო და მთელი ესე იგი აი 50 კაციანი სუფრა გაშლილი და ეხლა სიამაყით დადო ეს ქისა შუაში მაგიდაზე და აბა ქისაო შენიციო და რა მოხდებოდა იქ ამოხდნენ ეს ჯუჯები და ვინ ვის ასწრებდა იქ კაციშვილო არ იცოდა და კარგა მიბეგეს ეს შენი სტუმრებიც და წამოვიდა ეს კაცი თავისი ძველი ქისა წამოიღო და გააგრძელა ცხოვრება. ეხა მე თქვენგან მაინტერესებს. სამივე დაისაჯა. ეს კაციც, ცოლიც და ის ძმაც. და რატო აი მე ეხა ყვირილი არ დაიწყოთ. ისე სათაოს თქვათ. თქვენი აზრით რატო დაისაჯენ თითოეული მათგანი? ამას ძალიან ესეთი ღრმა მნიშვნელობა აქვს, იმიტომ მოუყევი თორე ეხა ზღაპარი დიდი არაფერი არ იყო, ხო? აბა აბა ნინოს ეს შეცდომები სამივე დაუშვა და რა იყო ეს სიხარბის გამო ვინ? მეორე ძმა. ძმა. მოიცა, მოიცა, მოიცა. ერთწუთ ეგრე არივარდეს. ეგრე აბა არც მე არ მესმის და არც ერთ მაინც არ გესმის. აბა ნინი შენ რა სამბობ? არა, სამივე სხვადასხვა რაღაცა ცოდვა ჰქონდა და აი თქვენ უნდა აბა ამპარტავნება შეიყო თავისი ძროვა და უნდა და თავისი ძმის ქისა. ამპარტავნება? აბა, კარგი. აბა, თქვენ რას გეტყვით? პირველი დაისაჯა და ჯერ ბავშვებს დავაცადოთ, აბა, ჯერ ბავშვებს დავაცადოთ, ბავშვებს რომ აბა, ჯერ არიციან დაუდევრობა რა არის, მე მგონი. აბა, რა არის დაუდევრობა? აი პირველი რატო დაისაჯა? ის კაცი რატო დაისაჯა? ჰო? აი გითხრათ, აბა აი გითხრათ უკვე პირველიო, რა არის დაუდევრობა? ანუ ღმერთმა რა ნიჭიც მისცა ადამიანს, ის არ გამოიყენა. წავიდა და გაანიავა, გესმით? ცოლი რატო დაისაჯა? მოიცა, ხელი აიწია, აბა მითხარი რატო დაისაჯა? რომ ევროდა, მიყიდა. და რა, რა ცოდვაა ეგ? აბა ნიკო, ისა, ნუ გზა. შეაჩდინა მას. აბა ბარბარ. სიმდიდრე. სიმდიდრე უნდა, აბა? მასი ფულთუნდა, რომ გამდიდრე ყულიყო და ისა იმ დიდარი გახდა. დიდარი, ანუ რა, სიხარბეა ეგა, ხო? სხვადასხვა ერთი ქართული ფილმი არსებობს, რომელიც რეალურ ისტორიას ეფუძნება სხვადასხვა, აი კახეთში მოხდა ესეთი. გარიგება ფილმი ნანახი გაქვთ? ბავშვებს არა გაქვთ ნანახი. მოკლედ ესეთი ამბავი იყო, ერთი ცოლქმარი იყო, რომელსაც შვილი არ ყავდა და ეს ქალი დადიოდა ქალაქში ექიმთან, რომ რაღაცა შვილი ყოლოდა და ამ ექიმსაც არ ყავდა შვილი, მას ქმარიც არ ყავდა მოკლედ. ამ ქალმა უთხრა, რომ მეო სახში ძმა მყავსო, ასეთიო, ისეთიო, უკო მოკლედ და ჩამოიყვანო და თავის ქმარზე ეუბნეო. და იმას კიდე ფული უნდა გადაეხადა ამისთვის, იმ ექიმს. ანუ საბოლოო ჯამში ისე მოხდა, რომ თავისი ქმარი ძმად გაასაღა, წაიყვანა, ვითომ დროებით უნდა ყოფილიყო ის და მერე იქ რაღაცა ფული უნდა გამოეცანცლათ, ის დიდარი ექიმი იყო და მერე მოკლედ ფიქრობდა ეს ქალი, რომ ისე ოჯახი გვექნებაო. მაგრამ ბოლოს რა მოხდა, იცით? ამან ქმარიც დაკარგა. ფულიც დაკარგა. და რაღაც თავისი ქმრის გიტარაზე დაკრულს უსმენდა.
ხო, სხვა შორის ეს რეალური ის არის. უთქვამთ, რომ აი ეს არისო იმის სახლიო, ვინც ესე მოახდინაო კახეთში. ესეთი რამე გამიგონია. ხო. ანუ ცოლმა დააშავა, რომ სიხარბე ჰქონდა, რომ აი ფული კარგია და ძმამ რა დააშავა. რომ თავისი ძმის სიკეთე არ უნდა მონდომებოდა, შეშურდა. თავისი ძმის არ უნდა მონდომებოდა. აი ჩვენ რომ ცნებებს ჩამოყვებით მერე მეათემდე რომ მივალთ. იქაც თუ რომელიმეს გაგახსენდებათ, მეათე აი თუ მშვიდობა იქნება, სადღაც ორთვენახევის მერე იქნება. მეათეზე ლაპარაკი და აი გაიხსენეთ ეს ისტორია და მეც გამახსენეთ, რომ მეათე ცნება იმას ამბობს, რომ არ უნდა ინდომო შენი ძმისა, ან სხვა ადამიანისა, არც ცოლი, არც სახედარი, არც ყანა, არც აგარაკი, არაფერი რაც მისიაო, გესმის? და ამ ძმას ეგ შეეშა. ამიტომ სამივენი დაისაჯა. კარგი, ახლა აღარ გადაგვლით. მე მგონი რაღაცეები შეგეცოდნენ. ხო და ჩვენც როა შეგვეცოდოს ჩვენი თავები მერე. აი იმნაირად არ უნდა მოიქცეთ. თორე ეს ამ წუთისოფელში ხდება ეს. მიდი ეუბნება ცოლი ქმარს და აი მაგალითად ერთი ასეთი რამე მომისმენია, რომ წმინდა სერაფიმე ვირიციელთან, ეს დიდი წმინდანია, მივიდა ერთი კაცი და ანუ ცოლი შეუჩნდა რა, როგორც ამას შეუჩნდა. ეუბნება, რომ აი კვირა დღეა და წადიო ყანაშიო, კომბაინი ყავთ, მოკლედ ნანახი, ხო რიგებია ხოლმე, რომ დღეს იმის ჯერია, მერე სოფელში ესე არ არის, რომ რიგშით განანდი და კომბაინი, რომელიც ამ პურის ყანას იღებს მოკლედ და ხორბალი რო ცალკე მოდის. და კომბაინი ყავთ ნანახი და დღეს თუ არ წახვედიო, მერე შეიძლება აღარ ვნახოთო და ეს კაცი მორწმუნე იყო როგორცაც და მივიდა ამ წმინდა მამასთან და ეკითხება მოძღვარო, აი ესე ესეაო, კვირა დღე კიაო, მაგრამ მინდა რომ იქ წავიდეო სამუშაოთო, რომ კომბაინსო დღეს ცალიაო ჩვენთვისო და ესე უბნეო, რომ არაო, დღეს კვირა დღეაო და მერც უნდა მიუძღვნა ეს დღეო და წირვაზე უნდა დაესწრო. კარგიო, წავიდა სახში და აი ეს ცოლი კიდე შეუჩდა, ეტყობაო შენო, კარგად ვერაუხსენიო სიტუაციაო და წადიო, კიდე უთხარიო მოძღვარსო. წავიდა კიდე უთხრა და მოძღვარმა რა, კიდე იგივე უთხრა. წავიდა ახლა კიდე შეუჩდა ეს ცოლი და ბოლოს ეს კაცი მაინც წაიყვანეს ამ ყანაში, კომბაინზე. და ეს გაგიჟებული ცოლი, შეშინებული, დამწუხრებული მივარდა ამ წმინდა მამასთან და ეუბნება, რომ მამაო, აი ესე ესეო, ჩემი ქმარიო ყანაში წავიდაო. და კომბაინიდან გადმოვარდა და ხერხემალი დაიზიანა. რაღაცა. და ვიციო, ამ წმინდა მამა მოთხრა, მე აქ გავიგეო იმ კაცუნის ხმაო, იმ არც ხერხემალზე მოხდა. წადიო, ყველაფერი კარგად იქნებაო, ღვთის მადლითო, მაგრამო ეგეთი რამე აღარ გააკეთოთ. ნახეთ, აი ეს ქალიც დახარბდა, რომ აი მიდი რაღაცა ხორბალი და ბოლოს რა მოხდა? კინაღო ქმარი დაკარგა. ეს გადარჩა იმ მაროსავით ბოლომდე არ დაკარგა ქმარი, მაგრამ ამასაც ხო პრობლემები ქონდა. ასე რომ სიხარბე არის დამღუპველი. ღმერთი კიდევ არის უშურველი. ღმერთი ყველას უხვად ანიჭებს.